შენი პოდკასტი 21 ეპიზოდი. დღეს ჩვენი სტუმარი არის მითოლოგი და კულტურის ანთროპოლოგი ხათუნა თავდგირიძე. გამარჯობა. გამარჯობა. ხო, სწორად ვთქვი ბოლოს. კი, ვივარჯიშეთ. ხო, კარგი. მოდი, დავიწყოთ იქიდან, რომ სანამ მითებზე გადავალთ და მითებზე ვისაუბრებთ, ან შენ რატო დაგაინტერესა ამ თემამ თავიდან, როცა დაინტერესდი ამ თემით? მითოლოგია? კი. მოდი ასე ვიტყვი რა, ჩვენ არ ვირჩევთ, თუ გვირჩევს. და ავიც მესამე კურსზე ვიყავი უკვე, უბრალოდ 17 წლის ვიყავი, რომ პირველად დასავლში გავაგზავნე წერილი, ესეთ ისტორია, უცნაური ისტორია ესე დაიწყო. მაშინ დასავალი იყო რაღაცა ესეთი ცენტრი, სხვანაირი იყო ეზოთერული მიმართულებებით და ეს წერილი აღმოჩნდა დაბეჭდილი გაზეთში, დაბეჭდეს. ამ დროს მე გავაგზავნე პრივატული წერილი, რასაც ქვია. ხო, და რასახებოდა წერილი? ცისარტყელას ეტიმოლოგიას, წერაქვის ეტიმოლოგიას და ნუნისისში ნუნისის თემას, იქაურ საკრალურობას. ხო. და რაღაც ამ წერილს მოყვა ძალიან დიდი აჟიოტაჟი, მაშინ წერილები ჩიმტრედებს მოგქონდათ. ხო, და მოკეთ საქართველოდან ათასობით წერილი მომდიოდა და მე ადამიანებმა მოსვლაც დაიწყეს, ჩამოსვლა, მაშინ ბათუმში ცხოვრობდი. ხო, და ასე აღმოჩნდი ნელა აი ამ თემებში და უკვე მესამე კურსზე საჯარო ლექციებს, მესამე კურსის სტუდენტი ვიყავი, რომ უკვე საჯარო ლექციებს კითხულობდი ამ თემაზე და ესე გავაგრძელე, ანუ თვითონ თემა მომძებნა და ეს უბრალოდ ვიცი, იმიტომ რომ ეს პირდაპირ კავშირშია ჩემს ბავშვობის ხილვებთან. ეს უბრალოდ ვიცი, რომ უკვე დამუშავებული მქონდა წინა ცხოვრებებში ეს ძალიან კარგად, იმიტომ რომ მე ცოდნა არ მქონდა, რომელსაც ხედავდი. ხილვები იყო, ან სიზმართილვის სახით თუ პირდაპირ ხილვები თუ რა? საოცარი ის არის, რომ ჩემს ცხოვრებაში ყველაფერი მოდის მატერიაში. იტვირთება მატერიაში, ხილვაც, შეტყობინებაც, ყველაფერი. სიზმრები საერთოდ გავაუქმე მე პირადად. ჩემთვის არასანდო წყაროა. იმდენად ირევა არაცნობიერი, ცნობიერი, გზავნილი, მართლა გზავნილი და დაღლილ მდგომარეობაში გაღვიძებას მირჩევნია, რომ ეს ყველაფერი სამუშაოები, რაც არის სულიერ სამუშაოები, ცნობიერ მდგომარეობაში დღისით ჩავატარო და ღამით დავისვენო და ჩაკეტილი მაქვს. ეხლაც ჩაკეტილი გაქვს? აი ძალიან მალე მივხვდი, რომ ეგ უნდა ჩამეკეტა. ხო. იმიტომ გაზრახვით ჩაკეტე? კი, რა თქმა უნდა, ვიმუშავე ძალიან მარტივი ტექნიკით და აი ეხა ეგ არავის არ უსწავლებ, ეს ცოდნებიც იხსნებოდა. აი რომელი ტექნიკით სად როგორ უნდა რა უნდა მეკეთებია, რა ფენომენთან როგორ უნდა მემუშავა. არაფერი გამიუღია. ანუ შენ გინდა რომ ღრმა ძილის ფაზა კონდეს ხოლმე, ხო? კი, როცა ვიძინებ, მაქვს კიდეც თვალს ვხუჭავ და გადავდივარ ღრმა ძილის ფაზაში და ვიღვიძებ ჩაოლებრივად. და რაღაც თავის არიდება ხო არ არის რაღაცები? არა, იცი რა არის, თავის არიდება არ არის, იმიტომ რომ მე ამ თემებს არ ვარიდებ დღისით. და ძალიან მწვავე თემებს დავამატებ. მაგრამ დღისით ხო კონტროლი გაქვთ და დღისით შენი ცნობიერი ხო მაინც აკონტროლებს რაღაცას. რამდენად აკონტროლებს. მოვლენებს ხო ვერ ვარ. რაღაცა არის კონტროლის ზონაში, რაღაცა არ არის კონტროლის ზონაში. ხო? და ის რაც არ არის კონტროლის ზონაში, იქ ვარდება ყველა ის არაცნობიერი პრობლემა. ამიტომ მაინც გონება ისეთი ძლიერი ინსტრუმენტია, რატომაც არ გამოვიყენო მაქსიმუმ მისი შესაძლებლობების და რატომ მივცე უფლება არაცნობიერს, რომ იმაზე ადრე ამომიხტეს რაღაცეები, ვიდრე მე გადამუშავების პროცესში ვარ. საერთოდ მიყვარს კონტროლი და ყველა პროცესი მინდა რომ ხელში მეჭიროს. მივხვდი მაგას. მაგ თემას კიდე დაუბრუნდეთ არაცნობიერთან მუშაობას და ზეცნობიერს და ამ თემებს დაუბრუნდეთ კიდე, მაგრამ მოდი აი ხას რო გავუყვეთ ესე ვთქვათ. ნუ ხო, ეს ხილვები ხა რასაც იძახთი, ანუ დააკონკრეტო, ანუ კონკრეტულად იყო, ანუ დღის სიზმართილას რასაც ეძახიან, ანუ ძილის გარეშე თუ უბრალოდ ანუ ხო რა ანუ მე გადავახვიე უკან ჩემი ცხოვრება.
ვიდრე მეცნიერებაში მოვიდოდი და მითოლოგიაში მოვიდოდი, იმიტომ რომ მითოლოგია მეცნიერებაა, კომპარატივისტული მითოლოგიის საერთაშორისო ასოციაციის წევრი ვარ და ძალიან დიდი მეცნიერები მუშაობენ ამ დარგში. უკვე აი ასაკობრივადაც ხო ცნობილია 5 წლის ასაკიდან იწყება თუ კი რაიმე უნარი არის მემკვიდრეობითია ეს ჰელინგი რაც არის ხო ჰილერის ანუ შამანის უნარები რაც არის უკვე 5 წლის ასაკში თუ კი მემკვიდრეობითია და არა მე შეძენილი და ნამუშევა უკვე ვლინდება და სადღაც მაგასაკში ერთსა და იმ მე არ მინდა ზუსტი დეტალების თქმა იმიტომ რომ ეს ჩემი არაღიც არის ამავე დროს და ზუსტი წერტილიც არის ერთსა და იმავე დღეს ეს ღამით ხდებოდა ერთსა და იმავე საათზე იწყებოდა ეს ხილვა ну პატარა ვიყავი 5 წლის ცხადია რომ ძალიან მეშინოდა და პირეს იყო მე უკვე ამას ანალიზი როცა გავაკეთე როცა მე უკვე მითოლოგი ვიყავი და ამის უკვე ანალიზი შემეძლო პირდაპირ ეს იყო ეგვიპტური ხილვები ეგვიპტური ღვთაებების ხილვები იყო კონკრეტული ძალიან მარტივი გახდა მე ამის იდენტიფიცირება ცოცხლად გახელილი თვალებით ხედავდი და ნუ რა თქმა უნდა უყვიროდი და იყო ერთი ამბავი იმიტომ რომ ძალიან მეშინოდა რა თქმა უნდა ხო და ეს განმეორდა ბევრჯერ და მე მოძებნეს დედაჩემს ძალიან დიდი სიბრძნე აღმოაჩნდა რომ არ წამიყვანა სადღაც წამლებით არ გამჭყიფეს და ნუ მოკლედ კი და აღმოჩნდა ქალი ვინც მომკიდა ხელი ასაკიანი ალბათ ეხა დღევანდელი მითი ალბათ შამანი და ჩამიტარა რაღაცები და ისინი დააპატარავა, ფიგურები დააპატარავა. მე ეს ხილვები გაგრძელდა, მაგრამ აღარ უყვიროდი და ოჯახი დამშვიდდა, იმიტომ რომ ისინი ძალიან დააპატარავდნენ და მე აღარ მეშინოდა, რაღაც თანამგზავრებივით ვიცხოვრეთ და მე ეს ასავალ-დასავალის თემა წამოვიდა და ისეთი ცოტა ბნელი ხალხი მოდიოდა ჩემთან სახლში. სახლში აღარ უშვებდნენ, მაგრამ ნუ ჩემამდე კონტაქტი რო უნდათ, ძალიან შევშინდი, უზომოდ შევშინდი და მივიღე ძალიან მტკიცე გადაწყვეტილება, რომ ეს ეზოთერიკა ამეკვეთა ჩემ ცხოვრებაში. იმიტომ რომ მაშინ არ იყო არანაირი სწავლება ამაზე, არ იყო არანაირი გაერთიანება. ანუ ვინმე დამხმარებოდა, ხო, მარტო აღმოჩნდი პრობლემის წინაშე და ნუ მე ყო ახლა იქ რაღაცა ალბათ გიცავს ამ დროს, ხო, სამყარო და რაც მოვიფიქრე, ჩავკეტე და ყველაფერი გადავყარე, რაც კი იყო ამ თემაზე სახლში. დაამიწეთა. ყველაფერი კი და თლიანად გადავეშვი მეცნიერებაში და ეს იყო ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მთელი 20 წელი ვაგროვებდი თეორიულ ძალიან ღრმა ცოდნას და გავხდი პროფესიონალი მეცნიერი და მითოლოგი ჩემი დარგის და შემდეგ უკვე როცა დრო მოვიდა იმისი რომ ეს ყველაფერი მე დამებრუნებინა მე უკვე შეიარაღებული ვიყავი ცოდნით ანუ ბაზა დავახვედრე ხო დასაყრდენებიც ესე ვთქვათ ცოდნით საყრდენი წერტილები დავახვედრე უკვე ამ საკრალურს რაც მაშინ გაიხსნა იმ ადამიანთან გააქვს კონტაქტი ახლაც ანუ ვინც შენი გაიდენსი ესე ვინც მოგაწესრიგან თუ აი ეს როგორ აღიქვა ეს ადამიანი როგორც მასწავლებელი ესე სულიერ განზომილებაში ხო ანუ მაშინ როცა ეს დაიწყო ის იყო ცოტა რეპტილოიდური ხელვები იყო სულ პირველი რომელიც მე მაშინებდა ну შემდეგ ახლა ესენი იდენტიფიცირდა უკვე როცა იდენტიფიცირება გავაკეთა ცხადია რომ ეს ზოომორფულები ყოველს თავისი ღვთაება ყავს ეგვიპტურ პანთეონში და ზუსტად ვიცი რა ხდებოდა მაგრამ უკვე ცოტა სადღაც ცოტა უფრო მერე წამოვიდა ხმები ანუ ის მასწავლებლის ხმა რაც არის რასაც უკვე მერე ვეძახით უმაღლეს ცნობიერებას ხო ეს ხო ერთიან ცნობიერებაში ერთი და იგივეა მასწავლებელიც შენ ხარ უმაღლეს ცნობიერებაც და ის ყველაფერი შენ ხარ მე ნუ როგორც არის ვიცით წამოვიდა ეს ხმები მესაუბრებოდა მაგრამ როცა ჩავკეტე ყველაფერი ჩავკეტე და სადღაც 5 წლის წინ პანდემიის დაწყებამდე 1 წლით ადრე როცა დედაჩემი გარდაიცვალა, ჩემი ცხოვრება ამოყირავდა საერთოდ, იმიტომ რომ ეს იყო ჩემთვის უსაფრთხოების კუნძული. დედის დედა ხო სამოთხის არქეტიპია და აი რომ სამოთხიდან გამოძევება, რასაც ქვია. ხო. მიხედავთ რომ ასაკობრივად უკვე დიდი ვიყავი და არანაირად არც ფსიქოლოგიურად, არანაირად ბმა არ მქონდა დედაჩემთან. ჩემი საერთოდ არ ესმოდა, ის იყო ჩემი უსაფრთხოების სამოთხე ჩემი. და როცა გარდაიცვალა, თიანთ ჩამომეშალა ყველა საყრდენები და აი აბსოლუტურად მარტო აღმოჩნდი სამყაროში. არ ქონდა მნიშვნელობა ირგვლივ ვინ იყო, რა იყო, შვილებიც იყო, ყველა დედაჩემი არ იყო და სამყარო ამოყირავდა და
მაშინ ასე გავიხედე მაღლა სამყაროს ვუთხარი, რომ აი მოვიდათ, რომ მე მარტო ვარ და მე მარტო არ ვარ. და ხსნიკარებს შენთვის ყველაფერს უღებულობ, გამოუშვი. ვიდი გამოუშვი და იმ წუთიდან დაიწყო წვეთ-წვეთად ჩემი დაზოგვით. წამოვიდა პირველი ტელეპათიურად ინფორმაცია, ძალიან მალე გამოიკვეთა ეს ჩემი სულიერ მასწავლებელი, ვედური სამყაროდან იყო. შემოქმედი ღვთაება ცნობილი არ არის, არ არის ცნობილი პანთეონიდან, წინარე ვედური პერიოდიდან არის სახელიც გამიცხადა და ყოველდღიური კომუნიკაცია, ყოველდღიური ნაბიჯი, მუდმივი ყველა გადაწყვეტილებებზე იყო ესეთი მისი კაცრი, კი ბატონო. კი, და სწავლებები რაც მთავარია, მე არ გამივლია არანაირი პრაქტიკა სხვასთან. არანაირი ტექნიკა არ მისწავლია, არაფერი არ მისწავლია, აი ამ სხვა ტექნიკების ვისაც შეიძლება რომ მივსულიყავი. ეს ხდებოდა უშუალოდ აი ამ სულიერი მასწავლებისგან ეს ყველაფერი. ყველაფერი ჩემ ტყავზე გამოცადა, ყველა ცხოვრებაში ხა თუ კი რაიმეც შეცდომა შეიძლება დაუშვას ადამიანმა, ყველა შეცდომა მაქვს დაშვებული. კი, და ნუ ვიცით ეს ცხოვრების გაკვეთილებია, რომ ამით ვართ ის რაც შევდექით, ხო, დღეს ვართ. მაგრამ ნახე რა იყო, ეს მე რო არ ჩამეკეტა, ცხოვრების შეცდომების დაშვება არ მოხდებოდა, მაგრამ აი უკვე აქ ძალიან დიდი მფარველობა წამოვიდა. უზარმაზარი მფარველობა წამოვიდა. არქეტიპულად ესე როცა ან თვითაქტუალიზაციაში მეხუთე ფაზაში გადადიხარ, ან გამოღვიძება რაც არის, ხო? მან ერთდროულად ირთვება ორი არქეტიპი, მუდმივი მდევნელი, ან უმავნე ანტაგონისტი, ისევ შენ თავშია გჭრილი და მეორე ირთვება ზეგარდმო მფარველი. რომელიც კოლ ძახილი ესეც ქვია კემპელთან ის ვინც ჩუქებელი შემწე ესე ქვია ჯადოსნურ ზღაპრებში, მაგრამ ერთი და იმავე არსთან გვაქვს საქმე და ეს არის ზეგარდმო მფარველი, ის ვინც ჯერ გვაღვიძებს პირველ რიგში, ხო, ეს გამოღვიძებას აკეთებს. იგივე ეს მასწავლებელი, ვინც მერე უკვე სულ კონტაქტია. და მერე ეს არის მფარველი. აი გამორიცხულია, რომ რაიმე დაბრკოლება, რომელიც გვხდება, ის არ გადაილახოს ძალიან თუ სწორად მუშაობ, სწორად ცხოვრობ. მაგაზეც მინდა ვთქვა, ამას რას ვეძახი. ანუ ის მასწავლიდა სამყაროს კანონებს და უცნაური აღმოჩნდა, აი ესე როგორ მივედი რაღაც კონკრეტულ მითოლოგიური მსოფლმხედველობიდან, ზოგადად აი თვლი მართლა მგონია რომ ეს არის უნივერსალური მსოფლმხედველობა საბოლოო ჯამში და ის პრინციპები, შვიდი მთავარი პრინციპი ხა ეს ჰერმეტიზმში რაც არის, რეალურად ეს არის მითოლოგიური შვიდი პრინციპი. ზუსტად ეს დამუშავებული მქონდა მითოლოგიაში ეს პრინციპები და ნუ მე ეს გამთლიანდა ჰერმეტულ მსოფლმხედველობაში. და აი ეს სწავლებები წამოვიდა, ტექნიკები წამოვიდა, ეს როგორ უნდა მეკეთებინა, იმიტომ რომ მე ხო წარმოდგენა არ მქონდა. როგორ უნდა გადამეტანა. ეს უკვე დიდი ვარ ხო, 5 წლის წინ ვამბობ პანდემიამდე უკვე. მანამდე თეორეტიკოსი ვიყავი, მთლიანად თეორეტიკოსი ვიყავი. ხო, ეს ხო, ჩაირთო უკვე პრაქტიკული ნაწილი, ხო? კი, ანუ ეს მასწავლებელი შემოვიდა და ცხოვრებაში გადავიდა. იცი, პანდემია რო დაიწყო, ეს ძალიან კარგად მახსოვს და ეს აუცილებლად მინდა ვთქვა, ჩემი შვილი მაგ დროს უფროსი შვილი დადიოდა ისიც აგნი იოგაზე ოხონდ თავაძეს ცენტრში. და უკვე აპრაქტიკებდა და მაშინაც ხა არ იყო ესე აქტიურად ეს დაპრაქტიკება და როცა ისმენდა ჩემს ლექციებს, იმიტომ რომ ონლაინ მთელი ოჯახი გადიოდა ამ კურსებს, ოჯახში სახლი ხო ვატარებდი უნივერსიტეტის სალექციო კურსებს და რო ისმენდა, უცებ მომიტრიალდა და მეუბნება რომ რა თქინდა ეს ყველაფერი, ამ ხელაცოდნა რა თქინა თუ ამით არ ცხოვრობ და ესე გავჩერდი და აპრაქტიკე მეუბნება და უცებ შემეშინდა ძალიან, იმიტომ რომ იმ ყველაზე იმაც შეეხო, თავარ სიმს შეეხო და მეთქი ამისთვის ჯერ მზად არ ვარ. ეს ვუპასუხე და იმერე ჩაირთო, რომ წარმოდგენა არ მქონდა ეს მითოლოგიური ცოდნები, ამ ხელა თეორია, აი როგორ უნდა ამეპრაქტიკებინა და იმას სწავლებელმა ყველაფერი მასწავლა. და ნელ-ნელა, აი 6 თვის თავზე უკან რომ მოვიხედე, მე ის ადამიანი აღარ ვიყავი. უკვე პრაქტიკოსი ვიყავი. ინტენსიური ტრეინინგი. ინტენსიური ყოველდღიური, ოღონდ იცი როგორ დაზოგვა მედიოდა?
აი მეც არ დავხარბებულ ვარ, რაღაცა ყველაფერი რომ უნდათ ხოლმე და აი ყველაფერს რომ მოედებენ. არა, რასაც მაძლევდა, იმას ვჯერდებოდი. ნელ-ნელა, აი ძალიან მშვიდად, პირველი რაც გაიხსნა. ეს იყო გულის ჩაკრა, ეს იყო საოცრება. ერთი კვირის თავზე, აი აქ უზარმაზარი სითბო რო ჩაიღვარა და ესე ლოტოსის ყვავილი, რო ესე რომ გადაიშალა, ვიზუალიზაციაც დავინახე ამ ყველაფრის და ყველაფერი შემიყვარდა. ანუ მანამდე თუ ჩემთვის თავარი იყო ფილოსოფია, სამყაროს ფილოსოფიები და აი ჭეშმარიტებები, აი მანდ მეხუთე ჩაკრა რო გულის ჩაკრა რო გაიხსნა პირველი სწავლების დროს თავისით მოხდა თქვი რომ ერთი ადამიანიც კი უფრო მეტია და მისი სიცოცხლე ვიდრე მთელი სამყაროს ფილოსოფიები და მივხვდი რომ თავარი იყო ადამიანის სიყვარული. ხო. ამით დაიწყო დანარჩენი მერე სწავლებები. ეს სწავლებები იყო ანუ რაღაც მორალურ ეთიკური და სამყაროს კანონები დაკავშირებული ყოველდღიურობასთან თუ იყო უფრო ფილოსოფია ანუ რაღაც მოწყობა სამყაროს გეომეტრია და ასე შემდეგ სამყაროს მოწყობის ცოდნები მე უკვე მქონდა ამ დროს სტრუქტურულად რაც მე უკვე გამოიკვეთა რომ სწორ გზაზე ვიყავი რაც მე უკვე ჰერმეტიზმში რო კარგად ჩავიხედე და ზუსტად იგივე პრინციპები იყო ანუ მითოლოგიიდან მე ცოდნა უკვე მქონდა თეორიული. მაგრამ ნახე რა მოხდა, როცა დავიწყე ლექციების წაკითხვა უკვე საჯარო სივრცეში უკვე ყველასთვის. და ესეც მოთხოვნა იყო, რომ ეს უკვე მე უნივერსიტეტის კედლებში არ უნდა დამეტოვებინა და უნდა გამომეტანა და ეს რომ დავიწყე 2 წლის მანძილზე მიდიოდა და იცი რა აღმოჩნდა, რომ მე როცა ვიწყებდი საუნივერსიტეტო პროგრამით საუბარს იქ მოდიოდა პარალელური დინება მთელი 2 წლის განმავლობაში და YouTube-ზე დევს მითოსური დოქტრინა ქვია ამ სალექციო კურსს 13 ლექცია, რაც მოყვებოდა სამეცნიერო ცოდნას პარალელური აი ის სამყაროს სტრუქტურები. კი, მთელი 2 წელი ამას ესე ვასწავლიდი უკვე საჯარო სივრცეთან, მე ბოლოს უკვე მე უნდა გამეცა ეს ცოდნა, ეს ყველაფერი მოთხოვნა იყო, ანუ ყველა ნაბიჯი რასაც ვაკეთებ, ძალიან მტკიცებულებით მაქვს ეს ყველაფერი. აი რაშიც რაღაცა არის, რაც ვიცი, ზუსტად ვიცი, რომ ეგრეა. და ვერამის კი კარგად. ხო, და ნუ არის რაღაცეები, რასაც კითხვითი ნიშნები მაქვს, ეჭვი მაქვს და ამას უკვე ვამოწმებ ჩემს, ვთქვათ, მეგობრებთან, ვისაც ვენდობი ამ სულიერების გზაზე, ხო? მაგრამ არის რაღაცეები, რასაც უბრალოდ გადამოწმებას არ ექვემდებარება, ის ზუსტად წერტილოვნად რო იცი, რომ ეს ასეა. ეს შენი ლექციები ნანახი მაქვს და თვითონ YouTube-ზე და საკმაოდ დიდი ლექციები კიდევს უფასოდ მადლობა მინდა გითხრა მაგისთვის, იმიტომ რომ დიდი შრომა გაქვს გაწეული და გაზიარებული გაქვს უანგაროთ ეს ყველაფერი. ნუ რა თქმა უნდა შეგეძლო ამ ყველაფერში ადამიანებს რომ ან გული გადაეხადათ და ესეც ჩვეულებრივად მსახურება იქნებოდა ეხლა მაგაც ცოტა განსხვავებული აზრი მაქვს რომ ყველაფერი უნდა გამოდიოდეს ესე უბრალოდ ანუ რაღაცას ყველაფერს თავის ფასი აქვს და ეგ ჩვეულებრივად მაგრამ ნუ რახან ესე გადაწყვიტე ეგეც დასაფასებელია რომ ესე გააკეთე და იცი რა მაინტერესებს ანუ აი ამ პროცესში ხა თვითონ ეს რომ დაიწყო უკვე სწავლება და უკვე რაც უკვე ყოველდღიურობასაც ეხება მით უმეტეს გულის ცენტრის გახსნა და ასე შემდეგ ანუ ეს გარშემო კარმული პროცესები დაჩქარდა შენ ანუ აი მაგ გამოწვევებიც კი ნახე რასაც დავაკვირდი თან იმ ადამიანებთან სტატისტიკურად ინფორმაცია რო დაგროვდა აი ჩემგან დამოუკიდებლად ადამიანებმა დაიწყეს ინდივიდუალურ სეანსებზე მოსვლა და რა ტიპის სეანსები იყო? აი სიმართლე რო გითხრა თავისით ესე კონსტრუირდა. ეს არ არის ფსიქოლოგია არ ხარ ვერ მიიღებ ხო ამ თემაზე. აი რა უბრალოდ გვინდა ესე დაიწყო რა საუბარი რჩევები. შენი გამოცდილება ანუ სამყაროს კანონებზე ვსაუბრობდი ამ ჩემს ლექციებში და მე მქონდა უზარმაზარი ცხოვრებაში უკვე მქონდა ეს ყველაფერი გამოტარებული არც სიტყვას არ ვამბობ რაც ჩემს თავზე არ მაქვს გამოტარებული და გამოცდილი აი ამ
რაღაც ვთქვათ, ჩემი ფემინური ემანაციები, ვთქვათ, გონების ეს ყველაფერი როგორც ჩანს ინფორმაციულად გარედან ჩანდა დასაწყისშივე. და ამ ყველაფერთან შეხება უნდათ ამ ადამიანებს და მე უკვე დახმარება თავიანთი ისტორიებით. ანუ მიყვებოდნენ თავიანთ კონკრეტულ ისტორიებს და აი მანდ მეწყებოდა რაღაცა ცოტა ტრანსი მეწყება და ისეთ რამეს ვამბობ წინასწარ არ ვიცი, არც მისი რუკა, არაფერი არ ვიცი, საერთოდ ასტროლოგია მე ძალიან ცუდად ვიცი. და ვუსმენდა მოდის ის რაც უნდა ითქვას. ზოგჯერ ძალიან ხისტია, არასასიამოვნო, მაგრამ მე ვერ ვაჩერებ ამას, უბრალოდ უნდა ვთქვა. ხო, გამტარი რა რაც არის. და მე აღმოჩნდა, რომ ეს ლექციებიდან აღმოჩნდა უკვე ჰილინგი რაც არის, მიდის თურმე ეს პროცესი. ანუ ადამიანი როცა შემოდის კონტაქტში, ერთვება ის პროცესი, რომელიც მისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ეს მტკივნეულიც არის, რაღაცა ბედნიერების მომტანიც არის, ანუ ვისთანაც იმ მომენტში რა არის საჭირო. ის პროცესი ჩქარდება. ჩემთან დაჩქარდა თავისთავად ცხადია ეს ყველაფერი. ანუ თუ კი რაღაცა პროცესისთვის მჭირდებოდა მანამდე წლები, ხო? ხა სიხშირე სხვა იყო, იმიტომ რომ არ ვაპრაქტიკებდი. ეხლა აი ჩავლებულ ძალიან მარტივია რეალობის მოდელირება ძალიან სწრაფ დროის მონაკვეთში. გონების ინსტრუმენტს ვიყენებ ამისთვის და ეკოლოგიურობას რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემი სულიერი მასწავლებლის პირველი მოთხოვნილება და რაც მე ბეწვის ხიძე სიარულს ვეძახი, მართლა ბეწვის ხიძე დავდივარ, რომ რაიმე ეკოლოგიურობა არ იყოს დარღვეული. პირველი მოთხოვნა ეს არის და დიდი პასუხისმგებლობა ამ გზაზე, ხო, რომ ეს არ მოხდეს მატერიალური ინტერესების გამო, აი ბევრი ნიუანსი არის ის პრინციპები, რომელთაც ვცხოვრობ. მაგრამ იმის მოთხოვნაც არის, ხან ხო ახსენე მატერიალურთან დამოკიდებულება ფულთან. კი, მაგასთან მე მაქვს ჩემი პრინციპი, ადრე სხვა იყო. ანუ ისინი უნდა გამეშვა ის სალექციო კურსები უანგაროთ, იმიტომ რომ იქ უკვე ჩამოიტვირთა, შენი ტერმინი ძალიან მომწონს, მატერიაში ჩამოტვირთვა. ხო, ის რომ ჩამოიტვირთა, ის უნდა გაშვებულიყო, რომ წამოსულიყო, მე გამომთავისუფლებოდა, ამას ვერ ატარებ, კომპიუტერი ვერ ატარებს ამდენ ინფორმაციას. ისინი გავუშვი და ახალი სივრცე გავაჩინე ჩემში, ახალი ცოდნებისთვის. და ყველაზე უცნაურის იყო, რომ შარშან ზაფხულს კიდე ახალი პროცესები დაიწყო და სულიერი მასწავლებელმა გადამაბარა სხვა სულიერ მასწავლებელს. ანუ ცნობიერების ცვლილება მოხდა, შრეებად ხო არის და ის იყო კოსმიური ცნობიერების მასწავლებელი, რომთანაც მე მთელი ნახევარი ცხოვრება გავატარე, ესე გამოვიდა და ზაფხულიდან უკვე, აი წინა ზაფხულიდან და ეხლა უკვე მეორე ზაფხული მოდის, დაიწყო ცვლილებები ცნობიერებაში. აი უკვე სხვა ცნობიერებაში გადასვლით და ეს მაგ პროცესში ვარ ეხლა და გამომეცვალა სულიერი მასწავლებელი. უფრო მკაცრია და უფრო ძალიან შემეშინდა. აი ჯიუტობდი, მთელი წელი ჯიუტობდი, რომ ჯერ რაღაც მიჯაჭვულობა მქონდა იმ მასწავლების მიმართ და იქაც ვიცოდი რომ არ იყო სწორი. ძალიან კარგად ვიცოდი, მაგრამ და რაღაცა გაურებული, მეთქი ორივე იყავით. და ნუ ეხლა სადღაც ორი თვეა კატეგორიული მოთხოვნა იყო, რომ არა ხო, უკვე სხვაგან ხარ და ვერ მოხდება ერთი მასწავლებლისთან და გადასულიყავ. იდენტიფიკაცია ხდება როგორც ვედური პანთეონის ისე. ამჯერად უკვე ეგვიპტურია. შენთან შინაგანად აი მიკუთვნილებას უფრო ეგვიპტური ანუ რაღაც თვითონ ენერგეტიკითაც და სიმბოლიზმითაც და ესე ვთქვათ, მე მგონი უფრო ეგვიპტური აზრზე ხარ ხო ეს? აი რომ კადრები გადავახვიე უკან, პირველი ხილვები, ანუ გახსნა რაც იყო, ეს შამანური გახსნა ქვია მაგას, ხო წელსაკიდან ეს იყო ეგვიპტური ხილვები. ნუ მე რო ჩავკეტე და ვედური ფილოსოფიები და ეს მითოლოგიები წამოვიდა და თან ძალიან მასწავლებელიც ვედური სამყაროდან იყო და აი მე ეს ტრანსცენდენტული მანტრა ისე გადმომეცა, ეს კიდე ცალკე სასწაულის თემა იყო ჩემთვის. არა ისე ტრადიციული გზით ვთქვათ, როგორც ხდება ხოლმე. და აკო ჯორჯიკია ჩემი საყვარლესი ადამიანი, ძალიან დიდი მადლობა, ისე უბრალოდ არც ვიცნობდით ერთმანეთს, მათ შუქამ მითხრა, რომ ეს უნდა გადმოგეცა რაღაცნაირად. და მე ვიღე ეს ინიციაცია და ესეც ჩემი სულიერ მასწავლებლიდან იყო. მესმის ხო? ან ჩემი დაკვირვებით მასწავლებელი
გინდ მიწიერი, გინდ ნატი პლანზე თუ საბაზისო ცოდნას არ გაძლევს ატმან ბრამანის ცნობიერებას, რასაც ეძახიან ტრანსცენდენტულ ბუნებაზე შენი თავის. მაშინ ძალიან სახიფათო ხდება ნებისმიერი ოკულტური ინფორმაცია. იმიტომ რომ ამ შენ სიზმრებში ისე იკარგები ამ ოკულტურ რაღაც თავგადასავლებში და სამყაროს მოწყობებში და სქემებში და პარალელურ სამყაროებში, პარალელურ რეინკარნაციებში და რა ვიცი, აი ამ ოკულტური რაღაც აჯაფსანდალი გაქვს თავში. თან ძალიან დიდი საფრთხეა მაგის. თან ძალიან დიდი, ხო, ყველგან ძალიან დიდი საფრთხე არის და ანუ თავარი მე გზაც გავლილი მაქვს, როდესაც ანუ მხოლოდ მაგ-კუთხით იყო მოწოდებული, რომ ანუ გადატანა ცნობიერების ერთიდან მეორე სხვა აღწერილ სამყაროში რა და არა ცოდნა არ მქონდა საერთოდ ტრანსცენდენტულ ბუნებაზე დამახინჯებული ფორმით იყო საერთოდ ეს მოწოდებული და ანუ ბევრისთვის საკმაოდ ესეთი იყო რა ტრავმა იყო ძალიან ღრმა ეს გამოცდილებები რა იმიტომ რომ ეგ არის ბაზა რაც შენი ტრანსცენდენტული ბუნება არის რომ სადაც მუდმივად გაქვს თავშესაფარი რაც არ უნდა იყოს ანუ იმ სიღრმეში იქ უკვე სრული ერთიანობაა ყველასთან რა და დანარჩენი ნებისმიერი გამოვლენილი სამყაროს თავგადასავლები რაც არ უნდა იყოს როგორი ოკულტურიც არ უნდა იყოს თუ როგორი მომხიბვლელიც არ უნდა იყოს თუ რთული და სქემები და რაღაცეები ეს მაინც არის გარკვეული სიუჟეტები რომელიც რაღაცა გარკვეულ ვიწრო ნაწილს აღიქვავ და სრული სურათი მაინც არ გექნება, იმიტომ ის მუდმივად ესე თქვა შეიძლება გაიზარდოს და გაფართოვდეს და ხო, ანუ ეს ხო, ამიტომ ეგ ძალიან მენიშნა და ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ მასწავლებელი, აი ვინ რომელი მასწავლებელიც არ უნდა იყოს და რომელ ტრადიციაშიც არ უნდა მიყვებოდნენ ადამიანს ასწავლოს რასაც ეძახი ატმან ბრამანის ცნობიერებას ან ტრანსცენდენტულ ბუნებას შეიძლება უფრო გასაგები რო იყოს ღმერთთან ერთიანობის განცდას რომ შენ და ღმერთი ერთი ხართ რასაც იესო ლაპარაკობდა და არ არის არანაირი გამორჩევა ესე ვთქვათ ეს ხო ანუ ეს ახლა შენი ეს თავგადასავალი ხარ რასაც მიყვები რომ ანუ მე უკვე ეს სწავლებები და ასე შემდეგ რა თან პარალელურად ალბათ ეს დაჩქარებული კარმაც უკვე რაც მოხდა უკვე ხო კრიზისები იყო 3 თვეში 6 თვეში კონკრეტული ვიცოდი სეზონურად ანუ ციკლურად მე დავიწყე მუშაობა რომ ციკლიდან ამოვარდნილიყავი და პირველი ზაფხული იყო ზუსტად რომ ეს ციკლი გაუქმდა და პირველი ინტენსივი მეგვიპტური ცერემონიალური მედიტაციების დავიწყე მანდ და იმანდ ციკლი გავაჩერე რეალურად რა ხო და ეს იყო მესამე ნუ ჰოროსის თვალის ან ცნობიერების მედიტაციები დავიწყე და იმანდ დაიწყო ფუნდამენტური ახალი ეტაპი ჩემ ცხოვრებაში და ახალი ტექნიკა შემოვიდა, რომ უნდა ეს მეკეთებინა, ცერემონიალური მედიტაციები, ანუ უკვე მითორიტუალური სისტემების მედიტაციებში გადმტანა და გაცოცხლება. აქ ვიზუალიზაციის შემოდის ტექნიკა და ტრანსცენდირება, ანუ კომბინირებულია, მე როცა მივედი ტრანსცენდენტულ მედიტაციაზე სასწავლად. აღმოჩნდა, რომ ჩემს მასწავლებელს უკვე მასწავლები ქონდა ეს ტრანსცენდირება და მე ამას მედიტირებდი ზუსტად მეც არაფერს. ამას აკეთებდი უბრალოდ სახელი დაარქვი, ხო? კი, მანტრა მომეცა, მანტრაც მქონდა. უბრალოდ არ ვიცოდი, რომ ის მანტრა იყო. ყველაფერი მქონდა, მაგრამ რა თქმა უნდა, იქ ხას პერსონალური მანტრა მივიღე. კი, და ზოგადად ეხლა ეს შენ არ გეხება, მაგრამ ზოგადად ანუ განათლება და ინტელექტუალური ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანია რა. ანუ აი ყველა ადამიანს ვინც თქვა ამ პოდკასტს უყურებს, ან რამე ხა სულიერ გზაზე დგება და ასე შემდეგ რა. სანამ თქვა რომელიმე თქვა ვიღაცა თქვა ავტორიტეტს აირჩევს ამასწავლ, ანუ განათლება როგორც ხატრული ლიტერატურის, ისე მითოლოგიის, ისე ეზოთერული კუთხით, დიდი სულიერი ტექსტების კითხვის, ანუ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ამის გარეშე რომ დაიკარგო, რაღაც ფანატიზმში გადახვიდე, რაღაცები მიაწერო ისეთი, რომელიც ადამიანს არ აქვს. გეგონოს რომ ის ადამიანი რასაც გასწავლის ის უნიკალურია და რეალურად ის სოფლიო გამოცდილებაში იყოს, აი ძალიან გადაღეჭილი ესე ვთქვათ რა. ეს ჩემი დაკვირვებით ესეა რომ ანუ ამ სფეროში რაც უფრო ღრმად შემოდიხარ, უფრო გჭირდება განათლება ესე ვთქვათ რომ აუცილებლად ხო მოაწესრიგო სამშვენივრელი ესე ვთქვათ. შენ ანუ მაინც ახლა რომ
ხა შენ რო საუბრობ ანუ უფრო ვედური პანთეონი, ეგვიპტური და ასე შემდეგ და აი ქრისტიანულ კულტურასთან როგორი დამოკიდებოდა ზოგადად ქრისტესთან და მის ხო ანუ ეს ცალკე გახსნა იყო კი ხო შეგიძლია მაგას ან ხელახლა აღმოჩენა ახალი ეს კიდე მერე მოხდა თუ არა ამ პროცესში ეს პარალელურად იყო ანუ ერთი იყო მთავარი წამყვანი მასწავლებელი ვედური კულტურიდან და რაღაც შუა ეტაპზე იყო ქრისტეს მისტიკური ქრისტეს გახსნა იყო და ესეც მატერიაში ძალიან მახსოვს პირდაპირ აი სულ უკვე აღარ ვუწდები იმიტომ რომ აი სიზმარი რო ჩაკეტილი მაქვს ხო აი მატერიაში იტვირთება მართლა ეს ყველაფერი და არაფერი დილით პირველი გახსნა რომ მქონდა ქრისტესთან პირველი საუბარი უკვე ხელახლა ის ფსალმუნებით დავიწყე ანუ ტექნიკა ჩემი მასწავლებელმა ბედურმა მასწავლებელსაგან პირველი რაც მივიღეს სწავლება იყო რომ ფსალმუნები უნდა მეკითხა, იმიტომ რომ ეს იყო ჩემს კულტურასთან ყველაზე ახლოს, ქრისტიანულ კულტურასთან, მე არსით აი მართლა აი გრძნობ რომ აი ქრისტიანი ვარ, ხა ამას ჩვენ ვერაფერს ვერ ვუზამთ. რა კი, ესე ზუსტად ვიცი ხა აი ყოველგვარი რაღაც კითხვით ნიშნის გარეშე, რომ მიბადები რაღაც კონკრეტულ ლანდშაფტზე, კონკრეტულ ერში, კონკრეტულ რელიგიაში, იმას ატარებ მთელი არსი. და საერთოდ ხა ეს ცნობილი ისეთ გამოთქვა ვინც ერთი რელიგიიდან არაფერი არ იცის იმ კომპარატივისტი ვარ ბუნებით ეს უბრალოდ იმას ნიშნავს რომ აი ვერ შევიზღუდები ესენი ხო პარალელური ესენი არიან ენერგიების მანიფესტაციები სწავლებების მანიფესტაციები და ეს საბოლოო ჯამში დიდ სურათში ყველა ერთია და ყველაზე დიდი გაღწევა ის არის რომ ყველა სახეზე ყველა ამაზე მაღლა დიხარ და არარაში გადადიხარ ყველაზე დიდი ადგილი უკვე სივრცე უკვე იქ იხსნება ნუ კონკრეტულ იერარქსაც მიყავ ხარ მან და შენ იცი რა თქმა უნდა და ამოდროულად მაგალითად ანუ მან კიდე მნიშვნელოვანია რამდენის დატევა შეგიძლია უნდა ხა განჯის გარე შევიძახი ანუ ძალიან მომწონს რომ ადამიანი თქვა არის ქრისტიანი და ქრისტიანულ თელ ამ სისტემაში ძალიან ღრმად ჩაყვინთავს ესე თქვა რა და თქვა ეზოთერულ ქრისტიანობაში და ასე შემდეგ და ეს ხო აუცილებელი ნუ მე არ ვთვლი რომ თქვა აუცილებელია რომ ეხა ის ბუდისტიც ესე იყოს გათვითცნობიერებული და სხვა კულტურებში შეიძლება მხოლოდ ერთი შენი მიმართულებით ანუ ღრმად ჩახვიდე მაგრამ ეს ხო შენ შინაგანიდან იბადება რა შენ თუ ეხა ბუნებრივად შეგიძლია რომ დაიტიო თქვათ როგორც ინდუისტური რელიგიები ისე ქრისტიანობა ბუდიზმში რაღაცა ხო ეს ბუნებრივად ხდება იმიტომ რომ ანუ ჩემთან არის ხოლმე კითხვა რომ ანუ აი სხვადასხვა მიმართულებით რომ საუბრობ ხო რატო არ ლაპარაკობ ერთი მიმართულებით და ეს ჩემი ბუნებრივი პროცესი თქვენთან თუ არ არის ეს ბუნებრივად ხო არ არის პრობლემა მაგაში ოღონდ იმაში რასაც ესე თქვათ ჭალებში მიყვები თუ გაინტერესებს ძალიან ღრმად უნდა გამოიკულიო და საბოლოო ჯამში ის განიც გაგიყვანს ზუსტად იმ ერთიანობის ცნობიერებამდე იმიტომ რომ ყველაფერი მაკეთკენ მიდის რაც რეალურად არის აღმავალ ნაკადში ესე ვთქვათ ხო და აი შენ იყო ხო და თვითონ პრაქტიკები ყოველდღიური რამაც თქვათ შინაგანად უნდა მოგაწესრიგოს დაცვა ფარველობა და ასე შემდეგ ესეც სხვადასხვა ტრადიციებიდან არის შენთან თუ აი როგორ ეს არ არის ტრადიცია ეს არ ეკუთვნის არცერთ კონკრეტულ ტრადიციას მითოლოგიური ცოდნიდან გამომდინარე ესეც ვიცოდი და ლექციებშიც ეს სულ ამით ვიწყებ პირველი საწყისი რაც არის სამყაროს საწყისები იქ არის ყველაფერი ყველა ძაღლისთავი იქ არის დამარხული და მე უკვე რაც ტრანსცენდენტული მედიტაციაზე რომ მივედი უკვე მან დამიდასტურდა ეს ანუ მე არარაში მედიტირებ არარათი ვიწყებ ანუ აბსოლუტურად ეს ყველა ტრადიციაში ერთი და იგივე აბსოლუტურად ყველა უნივერსალური ცოდნა უნივერსალური ტექნიკა ანუ მან რო გადიხარ მანდიდან უკვე ვამყარებ სხვა შრეებზე კონტაქტს მაგრამ აუცილებლად ვიწყებ არარათი და ეს რაღაცა დროები მაქვს ერთი მედიტაციის ფარგლებში გადანაწილებული მაქვს შინაგანად ინტუიციურად ვიცი რომ აი ახლა აქ საკმარისია აქ ამ შრეზე და მე იქედან უკვე ყველა ცნობიერებაში მე თვითონ გადავდივარ სხვადასხვა ცნობიერებაში და დიალოგები იწყება მე მანდ რა თუ საჭიროა უკვე მოდის მანდვე მოდის
ცოდნეა რაც უნდა ვიცოდე იმ კონკრეტული მომენტისთვის. თუმცა ერთი დეტალი არის, სხვასთან როგორ არის, არ ვიცი, ჩემთან იმთავით ეგრე იყო, როცა პრაქტიკები დავიწყე. ძალიან ახლო პერსპექტივაში მეძლევა ცნობა იმის შესახებ თუ რა მოხდება და რა უნდა გავაკეთო. ანუ რეალურად ხვალინდელი დღე არ ვიცი. აბსოლუტური მინდობა მაქვს. ანუ ვიცი დღეს რა უნდა გავაკეთო, მაქსიმუმ ხვალ. და აი ეს ცნობის მოყვარეობა რომ რა იქნება 6 თვის მე სად ვიქნები, ვისთან ვიქნები, როგორ ვიქნები. ეს მასწავლებელმა მითხრა რომ მე ამაზე საერთოდ არ უნდა ვიფიქრო, არ უნდა ვიყო ორიენტირებული და ეს არის აბსოლუტური მინდობა. აი აბსოლუტური მინდობა სულიერი სამყაროსადმი, ჩემი სულიერი მასწავლებლისადმი. იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტური ნათელი გზა არის. აი ნაყოფისაგან ხეიგი საცნაურ არის ქრისტიანული სწავლება, ხო? და მადლობა სამყაროს, რომ ფაქტობრივად არც მიწევს რაღაც ბნელ ენერგიებთან შეჭიდება. რაღაცა ის ბრძოლების ჩემთან არ არის ეგ თემების არც ყოფილა, თუ იმ ბავშვობის ხილვებს არ ჩავთვლით, ნუ მაშინ აი არ მიწევს, არჩევანის გაკეთებაც არ მიწევს. ყველაფერი მოდის რაღაცა ნათელი. ხო. აი იმდენად რაღაც დაცულობის განცდა მაქვს, რომ შემოთავაზებებიც კი არ არის მაცდუნებელი, რომ მე რაღაცა გზიდან გადავუხვიო. რაღაცა სწორ ასე კარგად შვიდად მიდის ეს ყველაფერი. მესმის. იცი რა მაინტერესებს, ანუ აი რა ხან ეხები ანუ ქრისტიანობამდელ კულტურებს და ასე შემდეგ, ხო? ანუ ჩემთან პირად განცდას გეტყვი, ანუ ქრისტესთან ურთიერთობისას საერთოდ თავარანგელოზ მიქაელთან ქრისტესთან ურთიერთობისას საერთოდ არავნაირი განცდა არ მაქვს იმის, რომ რაიმე შეიძლება გამრუდებული იყოს, ან ასე შემდეგ. ან არ ვიცი გნოზის რამდენად იცნობ ეკატერინე მიქელაძეს მიერ გადმოტანილ ცოდნას, მანდაც ეს ინვერსიები რო დაიწყო ღვთაებების რა, სისხლიან სხვებს შეწირვებით და ასე შემდეგ, ხო, ანუ ამ კულტურებში არ ეგ არის ვედურ კულტურაშიც, ეგვიპტურშიც აბსოლუტურად ყველგან. ხო. აი ეს თუმცა ეხლა ქრისტიანობაშიც არის მიუხედავად იმისა, რომ ეკლესია ეწინააღმდეგება, მაინც ვიცით, რომ გარკვეულ რიტუალებზე ხდება ეს რაღაცა, მაგრამ ეს არ არის ეკლესიის მოწყობა და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც აი ეს გადმოყოლილი არის ეს. ხო. აი მანდ ხო მაგას ხო ზღვარისად არის და მაგას როგორ უყურებ, რომ ის ღვთაება, რომელსაც თქვა ჩვენ უკავშირდები მედიტაციის დროს ან რაღაცა, ხო, არ იყოს ინვერსირებული, ანუ გამრუდებული, ხო. კი, ნახე, როცა მე მაქვს ყველა ღვთაებას როგორც ვუკვირდები, მასაც აქვს რაღაცა შრეები. და როცა მე ამათთან ვარ კონტაქტზე, ეს არის მათი მაღალი სიხშირული გამოვლინებები და ჩემთან ისინი არ ვლინდება არც ერთ ეტაპზე აი რეგრესული ფორმებით არასოდეს ყოველთვის ისინი ავლენენ თავიანთ საუკეთესო ბრწყინვალე მოთხოვნებს თვისებებს სინათლეს ანუ სინათლეს ენერგია აი როგორც ფარვანას იზიდავს სინათლე აი ისე მიპყრობილი ვარ აი ამ მათ შუქზე და მე არ ვიცნობ მათ საერთოდ არ ვიცნობ წარმოდგენა არ მაქვს ამ ღვთაებების რაღაც სხვა სიხშირეებზე მქონდა ესეთი გამოცდილება მივხვდი რომ ჩემთან რაღაც დაცულ როგორ ჩანს რა ნამუშევარი მაქვს არ ვიცი რეინკარნაციას ჯერ ვიცი ახლა დაცულობა მაქვს ეს ვთვლი რომ ეს დაცულობის შედეგია რომ ეს არ მოდის გვერდითი ბრძოლები არ არის ხო დაცულობა ხო ეს ჩვეულებრივად და ნახე რა ხდება ჩემთან რომ ვერ მოდიან შევამჩნი ესეთი რაღაცა რომ სხვა ადამიანების პირით ჟღერდება მათი რაღაცა აი ამ კონკრეტული ღვთაებების დანამატი რაღაც ესეთი პარაზიტული დანამატები რომელიც მაინც მგონია რომ ეს გაუკუღმათებული სექტებმა შექმნეს იგივე ქრისტიანობაზე ხო უამრავი ქრისტიანობის პარალელურად ხო უამრავი სექტა შეიქმნა ხო და მე ასე ვუყურებ რომ აი ამ ღმერთებს დიდ ღმერთებს
ისეთი დიდი ენერგიებში მაღალ სიხშირულ ღმერთებს არ იჭირდებათ ის ყველაფერი, რაც არის სისხლიანი, ძალიან აგრესიული ბნელი, მსახურება, რაღაცა, ეს ამათ არ ჭირდებათ. იმდენად უნივერსალურები არიან და მგონია, რომ მე უკვე სექტებმა, ადამიანებმა მიაწებეს ცალ-ცალკე ეს მიმართულებები და მე ამაცთან არანაირი კავშირი არ მაქვს. საერთოდ აი როგორ კანი როგორ გრძნობს, ხო, ახლოსაც არ მეკარება ეგეთი რა ენერგიები და თუ ისინი კი რაღაცა იყო ნიშნები, რომ სხვისი პირით უნდა ამ ინფორმაციის შემოგდება და აი აბსოლუტური აცილება მაქვს. საერთოდ პრობლემა არ არის, ეგ პრობლემა არ დგას საერთოდ. შეიძლება კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აი ქრისტიანული საფუძვლებიც ფილტრავს ამ ყველაფერს. ხო, ის ხო ძალიან დიდი ქრისტიანობა არის უდიდესი ფილტრი და მოდი ასე ვიტყოდი, ეხა აი ამ ლაპარაკმა მოიტანა, რომ ჩემი ქრისტიანული ფესვები და მოცემულობა, რომელიც ძალიან ღრმად არის, მე ძალიან სერიოზული აღმსარებელი და ესეთი აქტიური პრაქტიკული ვიყავი რაღაცა პერიოდი და ფილტრავს იმ წინარე ქრისტიანულ ღმერთებთან, ენერგიებთან ურთიერთობას და არეგულირებს. იმიტომ რომ რეალურად ქრისტიანობაზე დიდი რელიგია არ არსებობს. ჩვენ ხო კაცობრიობა მივედით ქრისტიანობამდე, ქრისტიანობა არ დაბადებულა. აი, ცოტა უხეშად რო ვთქვა, ბოლო აპდეიტი არის რა, გაკეთებული დედამიწაზე, ხო არის რომ განახლებებია ცოდნები. ბოლო განახლება არის ფაქტიურად ქრისტეს ანუ ამხელა მოვლენა, მას შემდეგ აღარ მომხდარა. შეუძლებელია მანამდე ვერც მოხდებოდა ეგეთი რაღაცა. ზუსტად, ეს ეგეთია. კი, მაგრამ ნახე, იგივე ეგვიპტეში რომელსაც სადაც მე ვარ ეგვიპტურ ფესვებზე, ხო? ეს არის თოტის სწავლება და თოტი ტრისმე ქრისტოსე, ეს არის იგივე, ქრისტეს ერთ-ერთი სახეა, ხო? ჰერმეტული სწავლება რაც არის, ანუ აქ ეს არ ეწინააღმდეგება, აი ამ სამყაროს ეს პრინციპები რაც აქ არის. ეს თავი პრინციპებია, ეს არის უნივერსალური პრინციპები. მე აქ რაიმე წინააღმდეგობას ვერ ვხედავ. მოსესთან ისევე როგორც ჰერმესთან მოხდა დასინთეზება ჰერმესის თოტის ჰერმესთან ისევე მოხდა მოსეს დასინთეზება ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეორე საუკუნეში სადღაც ხო ანუ ყველას ჰქონდა სურვილი რომ თოტთან დასინთეზებულიყო მათი რელიგია და ეხლა ეს ვედური 10 ავატარი რაც არის ხო რეალურად მათ ჩანს ეს ევოლუცია კაცობრიობის ევოლუცია სამყარო არ იყო ქრისტესთვის მზად თუმცა ის ქრისტიანობა რომელიც დღეს ჩვენ გვახვევენ თავს მოდი მე ეს საეკლესიო ინსტიტუციონალური რასაც ქვია ხო ეს ამას არაფერი აქვს საერთო ნამდვილ ქრისტიანობასთან მისტიკურ ქრისტიანობასთან და ზუსტად ვიცი რომ კაცობრიობა ეხლა აი ამ გამოღვიძებით რომელ ფაზაშიც არის ყველანაირი აფეთქება აი ამ სულიერი პრაქტიკების მივყავართ ნამდვილ ქრისტესთან მივყავართ და მე ძალიან დიდი განცდა მაქვს იმისი რომ იმ გზაზე ვდგავა რომ საბოლოოდ უკვე ბოლო იერარქიაში უნდა მოხდეს გამთლიანება იმ ყველა რელიგიური უნივერსალური არსების ღვთაების იმ ერთ არსში და რაღაცა გლობალიზაცია კი გამომივიდა მაგრამ გლობალური რაღაც გამომივიდა მაგრამ ნუ ქრისტეა ჩემთვის ამ ყველაფრის ცენტრში არის რა მაინც აერთიანებს სხვადასხვა ეს ახლა ჩემი არსიდან ამოსული კითხვა არ არის უფრო შეგამაყურებელს გაუჩნდეს ეგეთი შეგრძნება მაქვს ანუ თუ ორივე თანხმდებით რომ აი ქრისტეს როლზე კაცობრიობის ისტორიაში და დედამიწის მაშინ აი რატოა საჭირო თქვათ სხვადასხვა პანთეონის ღმერთებთან ურთიერთობა აი ამ კითხვაზე რა პასუხს გაცემდი შენ ანუ სხვადასხვა ერებს რატო აქვს სხვადასხვა რელიგიები აი კონკრეტულად ჩემთან რატო ამ ხელა სიმბიოზი ხო ამ ზუსტად კი აქამდე ალბათ მომიყვანა ზუსტად იმ ცოდნებმა, იმიტომ რომ ქრისტე სანამ გახდებოდა ქრისტე, მანამდე რაღაც პერიოდი ის გაქრა, ხო? რაღაც სწავლებების გზას გადიოდა. შენ რა აზრი გაქვს მაგას? საერთოდ თუ გამოკლეული ხო არა გაქრა ამე ხო? ნამდვილად არა მაქვს გამოკლეული და არ მიყვეს მეცნიერული ის. ხო, აი, მაგიტომ რაგის ვეკითხვა, იმიტომ რომ მეთქი რამე ხო საფუძველი ხო არა აქ. დასტურებ ჩემი ვარაუდები მე განცდით ზუსტად ის განცდა მაქვს რომ
მისი პრაქტიკებიდან, მისი ცნობიერებიდან, ქრისტეცნობიერებიდან ძალიან კარგად ჩანს ეს ვედური და თუნდაც ჰერმეტული სწავლებები. ამას ვხედავ და ამ სწავლებებს მიიღებდა იმ კონკრეტულ მისტერიულ ცივილიზაციებთან შეხებაში, ხო? ეხლა ეს რატომ დამჭირდა ეხლა ამის თქმა, რომ მე რატომ ჭირდება ეს სიმბიოზი? თუ კი ახლა იმათ ჭირდებოდა და ამხელა სამყაროს მოძღვარ ჭირდებოდა, რომ გაევლო ეს გზა, როგორც ჩანს, იმ კულტურებს აქვთ ის ცოდნა, რომელსაც ნელ-ნელა შევყავართ უკვე დიდ ქრისტიანობაში, ნამდვილ მისტიკურ ქრისტიანობაში. და ქრისტიანობის კიდე სწორ გააზრებაში გეხმარება. ქრისტეს სიტყვების სწორ ახმაში გეხმარება. მე და მამა ერთი ვართ. კი. ეს თუ არიცი რაზეა ლაპარაკი ან პირადი გამოცდილება თუ არ გქონდეს პირადი გამოცდილება გქონდეს მას სახელიც ვერ დაარქვა ანუ ინტელექტუალურად თუ არიცი ანუ ატმან ბრამანის ცნობიერება რას ნიშნავს ვედურ კულტურაში და რაღაც ხო ანუ ეს ფრაზა ვედურ კულტურაში არის ძალიან ღრმად ჩაშლილი ხო ძალიან ღრმად არის ეს და ადვაიტას მიმართულებაშიც ოღონდ ძველ ადვაიტას გულისხმობ და არა ნეო ადვაიტას ეხა ის სიგიჟე რაც ხდება ინტელექტუალური ადვაიტას არ გულისხმობ ანუ გნოზიზე დაფუძნებულ ადვაიტას გულისხმობ და ხო იცი რა მაინტერესებს მამის ცნობიერებაზე შეიძლება თქვა კი როგორ არის ჩემთვის აი სტრუქტურულად ხა ვისაც დომინანტი რომელიც ამყვანი ენერგიებში ვართ ანუ რომელ არქეტიპშიც ვართ არის რომ მიბმული ხარ უფრო დედის ანუ მატერის ცნობიერებაზე და არის რომ მამის ცნობიერებაზე ხარ მიბმული და ხა მე უფრო მამის ცნობიერებაზე ვარ ვიყავი ყოველთვის მიბმული და ეგვიპტური ცნობიერებაც ეგ არის რა ეგვიპტეში აი ზევს ხალი ფემინური საწყისი არის სიბრძნე სოფია ხო გნოსტიკური სოფია ანუ სიბრძნე სამყაროში ვლინდება ქალური ენერგიებით და ეხა ის ნახე ეგვიპტურში რა კარგად არის დაალაგებული ბერძნულშიც ასეა პრინციპში ზევსის ანუ ნუ იქ მე ძალიან მეცინება ბერძნულ პანთეონზე ძალიან მიწიერი აი ძალიან ყველაზე ნაკლებად ტრანსცენდენტული და სულიერი ყველაზე დაცემული შეიძლება კი რიტუალთან კავშირგაწყვეტილი ხო ანუ აქვე ვიტყვი ამასაც რომ თუ კი ქვემოდან საზრდოობს რაღაც კი და ამიტომ მე არქეტიპებზე როცა ვმუშაობ ენერგიებთან არქეტიპების ეგვიპტური და ვედური და შუამდინარული ენერგიებით ვმუშაობ ღვთაებებით ხო და ახლა როგორ ლაგდება ნახე ეს ქალური მამის ცნობიერებასთან ჩვენი კავშირი ფემინური ენერგიებით იმიტომ რომ ნახე იქაც ბერძნულში ზევსის გონება არის ათენა მისივე ქალიშვილი რომელიც იბადება მაგრამ ეს ეგვიპტეში ჩანს ფანტასტიკურად ჰორუსის თვალი სანამ ჩამოყალიბდებოდა აი ეს სტრუქტურა ჰორუსის თვალის მან უფრო ძველი ეგვიპტური კოსმოგონიური სისტემით ეს არის ტეფნუტის თვალი, ანუ ქალი და სამი დიდი ქალღმერთი ეგვიპტური არის დიდი უზენაესი ღმერთის რას თვალი. ანუ ცნობიერების თვალი ეგვიპტურ სამყაროში. ეს არის ქალღმერთები. კი. და ძალიან საინტერესოა იქ მთელი სიუჟეტი შემოდის მამის ცნობიერებასთან დაკავშირება და მამის მიერ დაკარგვა თვითონ მამის მიერ დაკარგვა ამ ცნობიერების. ანუ ორმხრივი თანაბარი მიმართება. აუცილებელია არა მხოლოდ ჩვენ შევიდეთ მამის ცნობიერებაში, არამედ მამა როგორ გვიფრთხილდება ჩვენ და როგორ გვაბრუნებს თუ კი ჩვენ კარგავთ აი ამ ცნობიერებას და ტეფნუტის მიტი არის ფანტასტიკური, რომელიც მამაზე განაწყენდება ეს ტეფნუტი რომელიც მესამე თვალია რა ეს და ტოვებს რას და რა ეკუდება იღუპება სამყარო ქაოსში ინთქმება და ყველ თოტი და ნუშუ და ღმერთები გაგზავნის რომ როგორღაც ეს ქალღმერთი თავისივე ქალიშვილი და ესეთი ტექსტია არ გავუფრთხილდი მე ჩემს ქალიშვილს ძალიან როგორ სინანულს გამოთქვამს ანუ ეს ზრუნვა და ეს მიმართება ორმხრივი არის მამის ცნობიერებასთან დამოკიდებულება და ეს ეხა მატერიაში რომ გადმოვიტანოთ ძალიან მნიშვნელოვანია მამის დამოკიდებულება გოგონასთან ძალიან მნიშვნელოვანი მთელი ცხოვრებას განსაზღვრავს აი ბიჭთან თუ მოდის ოიდიპალური კომპლექსი ოიდიპალური თემა დედასთან მიმართებაში ხო გოგონასთვის ტრანსფორმაციის გზაზე ცნობიერების განვითარების გზაზე აქ მამის ცნობიერებაში შესვლა ფუნდამენტალურად მნიშვნელოვანია და მამის აღიარება ძალიან სხვანაირად ტრამვულია მამის მოყენებული ტრამვა გოგონასთვის
ხო, მესმის. კარგი, ეხლა მეც შემდეგი კითხვა ჩემში მომწიფდა ისე, რომ აი ჯერ მადლობა მინდა გითხრა იმაზე, რომ ძალიან ინტიმური რაღაცები გააზიარე. სხვან არც მოლაპარაკე ამ თემებს. კი. და ეხლა ამ თემებს რასაც შევეხეთ, საკმაოდ ოკულტური იყო და დაფარული ეზოთერული, აი ეხლა შენ ხარ მეცნიერი. ეხლა მანდ ბევრი კითხვები მაქვს. მაგალითად ეს ცოცხალი ეზოთერული გამოცდილება შრალ მეცნიერულ რაღაც კვლევით ფორმაში როგორ გადმოდის და აი მეცნიერები როგორ აღიქვამენ მითს, ან მათთვის რა არის მითი? კეთყვი. არც ერთი მეცნიერული ცოდნა არ გადმოდის ეზოთერიული პროცესის გარეშე. ყველა დიდი აღმოჩენა, ყველა დიდი ტექსტი იწერება ზუსტად მაგ განზომილებაში. განსაკუთრებით ეგ მითოლოგებმა იციან ძალიან კარგად, თუ ეს უბრალოდ არ არის ისეთი პროფესია მათთვის ფულის შოვნის და რაღაც ტექნიკური პროფესია. აი ჯოზეფ კემპელი, მირჩა ელიადე, ვინც თანამედროვე ხა ბევრი კიდევ ვინც ვიცელი, თქვათ ემილი ლაილეს თანამედროვეები ახლა ვინც მოქმედი არიან. ჩვენთვის მითოლოგია მშრალი მეცნიერება არასოდეს არ ყოფილა და ვერ იქნება თითო და დააკვირდი რა ნამდვილი მეცნიერები ვინც არიან დიდი მეცნიერები რა ექსტაზი აქვთ რა ტრანსი აქვთ თავიანთ პროფესიასთან მიმართებაში და ეს ყველა მეცნიერი ამდით ცოდნას იღებს ზუსტად სამყაროს ველიდან მე სხვა მეცნიერი როცა მოდის მისი მემკვიდრე სხვა ეპოქაში მას ხვდება ველშიც ხვდება ეს ინფორმაცია და პლუს ხვდება წიგნებშიც. საბოლოო ჯამში დიდი აფეთქების თეორიას ავიღებთ, რასაც ავიღებთ. მითოლოგიაში რაც წერია, იმას მეცნიერება მე მიდის კვანტური ფიზიკა მიდის იქამდე, სხვა მეცნიერება მიდის ალქიმია, ქიმიად გადაიქცა. ანუ არანერი აცდენა არ არის. ყველაზე დიდი ანთროპოლოგი ბრუნისლავ მალინოვსკი პირდაპირ ამბობს, რომ მაგია არის მეცნიერება, მის წინს ასე ქვია კიდე მაგია და პირველადი მეცნიერება არის ზუსტად მაგია და არ გეგონოს, რომ არქაული ადამიანები რაღაცა თაერში დაფრინავდნენ და რაღაცა ძალიან ისინი იყვნენ ირაციონალურები და ილუზიაში პირველ რიგში ისინი მიმართავდნენ პრაქტიკულ ქმედებებს ნადირობაა საჭირო მოხერხება, კარგი შუბი, კარგი მშულდის არის. არაფერი თუ არ გაჭრიდა. აი მერე გადავიდოდნენ უკვე მაგიაზე, რომ აი უკვე აქ რაღაცა ცუდი ენერგიები ირთვება და მერე მიმართავდნენ პრაქტიკებს. მეცნიერებაც ეგ არის რა. იცი რა, ჩემ საუკეთესო მაგალითია იუნგი, ამისი ჯოზეფ კემპელი, ხა გეტყვი რატო? იუნგის მთელი მოღვაწეობა იყოფა ორ ნაწილად. არის რეალურად ორი იუნგი გვყავს. იუნგი, რომელიც არის ძალიან სკულპტუროზულად მეცნიერი და მეორე იუნგი უკვე არქეტიპებით შეპყრობილი, სინქრონიზაციაზე უკვე დამოკიდებული და თვითონ ვეთქვა, რომ ჩემში არის მისტიკური სულელი, რომელმაც ყველა ჩემს მეცნიერებას აიჯობაო. ხა ნიჩე ფილოსოფოსი არის, მეცნიერად ითვლება ხა ფილოსოფია მეცნიერებაა, ხო, მაგრამ აბსოლუტურად ტრანსცენდენტული გამოვლინებაა ნიჩე. მირჩა ელიადე ინდოეთში წავიდა და მთელი ეს თეორიული ცოდნები უკვე იქ დაინახა, რომ პრაქტიკაში მუშაობს. თანამედროვე ჩემი უსაყვარლესი ავტორი ალბერტო ვივალდო, უდიდესი ნეირობიოლოგი, პროფესორი, მეცნიერი, რომელიც შამანი გახდა. ნახე, ასრი არა აქ ამ მეცნიერებას და ნამდვილი მეცნიერი ყოველთვის გრძნობს, რომ ეს ყველაფერი დგას საბოლოო ჯამში საკრალურზე. ასცენდირებაზე დგას ეს ყველაფერი. შეიძლება რომ მეცნიერი იყო და პირადი გამოცდილებები არ ქონდეს? სულიერ გამოცდილებები? მაგრამ მაგარი მეცნიერი იყო. ალბათ შეიძლება. ხო და აი რა როგორ შეიძლება? იცი მან რაზე ვიფიქრე ბოროტების და სიკეთის მიმართებაზე. ნუ ესეც პირობითი ცნებებია, მაგრამ ესეთი რაღაცა სხვა შედარებას გავაკეთებ და იქნებ გამომადგეს, რომ ეს ახსნა.
არის ალბათ რაღაცა კონკრეტული მოდი ესე ვიტყვი, მატერიალური და საკრალური ერთმანეთთან არის კოლაბორაციაში. ეგ ზუსტად ვიცი. ხო, ეგ კი რა თქმა უნდა. საკრალური ეს კრიზისები რო ჩაგერთოს, რითაც გადიხარ ტრანსფორმაციებს, ეს მატერიაში ხდება, ხო? და მატერიამ რო ეს ჩაგერთოს, ესე იგი ემსახურება საკრალურს. საკრალურის მისიაზე გადიხარ მატერიალური ინსტრუმენტებით. ალბათ არის ისეთი კონკრეტული ცოდნები, სამეცნიერული ცოდნები, რომლის გახსნაც ხელს შეუშლიდა ეს სულიერი საკრალური საწყისები, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მაინც მგონია, რომ იქ ბოლოს რაღაც მაინც მოხდება. ჩვენ შეიძლება არ გაგვიმხილონ, მაგრამ თავის თავთან ეს დიალოგი მაინც და ეს ყველაფერი შედგეს. ეხლა კიდე აი ეს ნათელი და ბნელის მიმართება რო ვახსენე, ხშირად ვფიქრობ, რომ აი იმ კონკრეტულ სიტუაციაში რატო მომერია, ანუ რატო გადაიწონა, თქვათ, უფრო სიბნელისკენ და მე რატო ვერ გავიმარჯვე რაღაც სიტუაციაში, ხო? ანუ იმას ხო თავისი ეგრეგორი, თქვა, არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ არ ვიცი რა თქვა მაგას. აღწერს კარგად რა. ხო, იმას ხო თავისი ეგრეგორი აქვს და ის იცავს, ხო? და ის თავის მისიაში, ანუ ის ინსტრუმენტია ჩემთვის, მე რომ ეხლა რაღაცა, თქვა, მატერიაში მაქვს პრობლემები, ხო? ეს ხო და ვიღაცა კონკრეტული ავტორები ყავს ამ პრობლემებს ჩემთან. ისინი ინსტრუმენტებია, მეტი არაფერი. ხა მე როგორ გავუბრაზდე ამ ადამიანებს, ისინი ასრულებენ თავიანთ მისიას და დაცულები არიან თავიანთ ბოროტებაში არიან დაცულები, თავიანთ ეგრეგორისაგან. და დაცულები რო არ იყვნენ, ინსტრუმენტები ვეღარ იქნებიან და ამიტომ აი ერთი გაბრაზება და ერთ წუთიანი და მე გადამივლის და ძალიან ლოიალური ვარ, იმიტომ რომ როგორც ინსტრუმენტებს ისე ვუყურებ ამ ადამიანებს. თვითონ აი მითს რო დაუბრუნდეთ, ხო? აი შენი აზრით მაგ ფორმაში რატო აღწერდნენ სამყაროს ადრე? ან მაგენით რატო აღწერდნენ? ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ეგ არის ყველაზე დიდი დაცულობის მექანიზმი. სულ ამას ლექციას ვიწყებ მაგის ახსნით, რომ აი ზღაპარია, გამონაგონია, ფიქცია, რაღაც ეს ფანტასტიკური პერსონაჟები, ესენი არ არსებობენ. ეს არის იმუნიტეტი მითის, უდიდესი ცოდნა, რომელიც კაცობრიობას მიეცა, შეფუთულია, შენიღბულია, აი ამ ვიზუალებით, ნაივური სურათხატებით. თუ არ იშრომებ, თუ ენერგიას არ შეადებ, თუ ტრანსცენდენციაში არ გახვალ, შენ არ გაგეხსნება იმ კონკრეტული მანიფესტაციის მიღმა რაცოდნა. და მითში არის ყველაფერი მოცემული, მაგრამ ჩახურული ზუსტად აი ამ სურათხატებში. და სკეპტიკური ადამიანს იქ თავითვე ეხურება კარი, რომ არც იყურება ამისკენ. ხოლოდ ღრმა სულიერებაში მყოფი ადამიანი დასვამს უფრო მეტ კითხვას მითების მიმართ, ხო? აი ესე კი ეს რაღაც ურჩხულია, ეს კენტავრია, ეს რაღაც ღვთაება კონკრეტულად. და მერე გაენდობა, ანუ შემოგასწრაფა. მითი გაგენდობა მერე, როცა შენ უკვე დაიჯერებ მის საკრალურობას. იცი რა არის მითი ნარატივი არ არის პირდაპირ ნიშნულობითი, მითი არის მსოფლმხედველობა და კაცობრიობას ჰქონდა პირველადი მსოფლმხედველობა, მხოლოდ მითოლოგიური მსოფლმხედველობა. ანუ რაიმე სხვა ფორმით არ იყო მოწოდებული. და ძალიან მიყვარს ეს კულტურის ანთროპოლოგი იყო ფრანგი ლევი ბრიული, ძალიან ისეთი დაუფასებელი. მისი პარტიციპაციის კანონი და მოდი ახლა ვისარგებლებ შენი ეთერით და ვიტყვირო პოდკასტით და აი ეს რაც იცის ტრანსცენდენტულმა მედიტაციამ ერთიანი ცნობიერებაში გადასვლა ბოლო საფეხური. ეს არის ზუსტად მითოსური ცნობიერება. და ეს ტერმინი არ უხსენებია ერთიანი ცნობიერება ლევი ბრიულს, მაგრამ ლევი ბრიულმა მეცნიერებაში შემოიტანა ტერმინი პარტიციპაციის კანონი. რას ნიშნავს? ეს ანუ participation აქედან მოდის, ეს ნიშნავს ყველაფრის თანაზიარებას, თანამონაწილეობას და იმ მითოსურ მსოფლმხედველობაში არქაული ადამიანისთვის მე ვარ შენ. მზე არის იქ რაღაც ირემი, მთვარე არის ხარისრქა, მაგრამ მეტაფორა კი არ არის. სრული იდენტიფიცირება ხდება. იგივე გამრავლებაში იყო ეს სისტემა, თქვათ, ქალი რო ფეხმძიმდება, ხო?
კი ყავს კონკრეტულად იმას ქმარი მეუღლე, მაგრამ ის მაინც ნაყოფი მისი არ არის. რაღაცა სამყაროს საერთო სულის ნაწილია. და ხდებოდა ესეთი პარტიციპალური დიდი გლობალური ქსელი, რაც დღეს სამყაროში არის მატერიალურად დიდი გლობალური ქსელი, ხო, რაც უკავშირდებით ყველას და ყველაფერს. მარტო იმას ხო არა, ადამიანები ტელეფონით მარტო ხო, სულიერ სამყაროს აი რაღაც სხვა ობიექტებსაც კი უკავშირდებით, ხო, მითი ტექნოლოგიებით. ეს ამას აკეთებდნენ, ბუნებრივად აკეთებდნენ არქაული ადამიანები. კი, თუმცა შიდა და გარე უკვე იქ ისე მოშლილია. კი და ეს რომ დააკვირდა, ეს რომ შეისწავლა ლევიბლრივმა დაარქვა პარტიციპაციის კანონი. მე ლოგიკური აღზროვნება უწოდა კიდევ ამას და მე მეცნიერები დაეტაკნენ და უკან წააღებინეს ეს ყველაფერი და რაღაც ეტაპზე უკან წაიღო თავისი სიტყვებიც, მაგრამ დარჩა მის ფუნდამენტურ ნაშრომებში და ძალიან ვაფასებ მოკეთ აი ამ აღმოჩენას. საინტერესოა. შენი აზრით ხა იუნგზე დიდი ხანი არ ვილაპარაკოთ, მაგრამ მაინც აი მეცნიერი და თან ასეთ პირადი გამოცდილებები და რაღაცები გულწრფელი იყო ბოლომდე, რაღაც თავის გამოცდილებებში და იმაში რასაც აზიარებდა, თუ ის მაინც ამ რაღაც მეცნიერულ ჩარჩოში რო დარჩენილიყო, რაღაცებზე მაინც კომპრომისზე მიდიოდა, ესე ვთქვათ. და ზოგადად მეცნიერები რამდენად მიდიხართ კომპრომისზე, კითხვა მაქვს. იუნგი იმ ეპოქაში ცხოვრობდა და ისეთი ავტორიტეტით სარგებლობდა, მისი იდეები რომ ყოფილიყო მიღებული, ის ამ კომპრომისზე უნდა წასულიყო. სხვა მოცემულობაში იყო. კორბინი იყო იმ პერიოდში მისივე თანამედროვე მისი მეგობარიც, აი იგივე არქეტიპების საკრალური, ტრანსცენდენტული თეოფანიები უწოდა კორბინმა, ეს იყო უდიდესი სუფიის მკვლევარი და ფრანგი ფილოსოფოსი. აი ორივე არქეტიპებს, მაგრამ კორბინი არ არის ცნობილი როგორც არქეტიპების მკვლევარი. თუ იუნგმა კოლექტივ არაცნობიერს დაუკავშირა ეს არქეტიპები, მე მიხვდა და უფრო გაბედა უფრო კომპრომისი. პირველად იყო უფრო კომპრომისი. აი მე წითელი წიგნის ავტორი იუნგი, იქ არანაირი კომპრომისი აღარ არის. თავიდან ბოლომდე გახსნილია, მაგრამ ეს მეცნიერებმა არ მიიღეს. იუნგის წითელი წიგნი სამეცნიერო საზოგადოების მიერ არ არის აღიარებული. ხო და ამიტომ ორი იუნგს ამიტომ ვეძახი. რეალურად გამოვიდა რომ ცხოვრების მეორე ეტაპზე მოეშვა რა, უკვე აღიარება ჰქონდა ყველაფერი და წითელი წიგნი დაწერა და თქვა რა თავისი სათქმელი და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია მანდაც ბეწვის ხიძია სასიარულო. მე რომ ეს სულიერების თემა, იცი როგორი ფრთხილი ვიყავი და ძალიან საშიში თემა, უბრალოდ არ მაინტერესებდა, უკვე მიხვდი რომ ჩემი ცხოვრება ძალიან არასაინტერესო, ძალიან მშრალი, სულიერებას მოწყვეტილი და ჩემი სულიერება აქ იყო, მემკვიდრეობით მაქვს მამის დედის და მამის მამიდას მხრიდან მაქვს ეს ჰილინგი რაც არის და ამიტომაც პატარაობიდან მოხდა ამის გახსნა. მე და ვერაფერს ვერ ვუზამდი მე ამას, ვერსად ვერ გავაჩერებ, ვაჩერე სანამდეც შემეძლო და მე ამოფეთქა და მე ძალიან ისეთ დელიკატურად შევაპარე, ეს თერიკოსი არ ვარ, მაგრამ აი ესე რაღაცა და უკვე რომ თან უკან ზურგს რომ მიმაგრებს ჩემი კომპეტენცია ჩემს დარგში, ხო? 25 წელია უნივერსიტეტში ვასწავლი. 2000 წელს დავდექი პირველად სახელმწიფო უნივერსიტეტში შევედი აუდიტორი. იმის მერე ვასწავლი. მთელი მეთოდოლოგიები შევქმენი ამ დარგის თეორიები, თეორეტიკოსი ვარ და იცი რა იმდენად თვითდაჯერებული ვარ და მაქვს აქ რომ ამას ეს არევა არ ხდება. უნივერსიტეტის კედლებში მე ვასწავლი პროგრამას. ძალიან ზუსტად, მაგრამ იმის გარეთ რას ვიზამ უკვე ჩემი საქმეა. ხო. აი ხა თანამედროვე სამყაროში რო გადმოვიდეთ აქაურობაში, აქ აი ეპოქის ცვლილებებთან ერთად ეხა ხო საერთოდ რაღაც სხვა ფორმებში გადავდივართ საქმის და ასე შემდეგ, თუნდაც ხელოვნური ინტელექტით და ამას რაიმე ესეთი სიღრმისეული ცვლილება ხედავ შენ თუ ეს ყველაფერი მაინც აღწერილი არის იმ მოდელებით, აი ეს არის პარტიციპაციის კანონი, ეს არის უბრალოდ ტექნიკაში გადმოვიდა ის რაც იყო ისედაც ეს
ადამიანის უნარში ჩადებული, ახლა გადმოდის ტექნიკაში. ანუ შენთვის ახალი არაფერი არ არის ხო? მაგას იცავ. საერთოდ არაფერი არ არის. მიც აქვს ესეთი უნიკალური თვისება. ეხლა რატო არის სიცოცხლის უნარიანი, ხო? მოდი ესეც ვთქვათ, ხო? აი ამ ხელა რელიგიებია, მონოთეისტური, იუდაისტური დიდი რელიგიები, ბუდიზმი ვთქვათ იქეთ, ინდუიზმი და მითი მაინც ფუნქციონირებს თელი, აი მოშნი ეს სიტყვა გამოხატავს, ხო? რა ხდება სინამდვილეში? ის ხდება, რომ ეს არის მულტიფუნქციური, ანუ რელიგია ხო მარტო ერთი მიმართულებით მუშაობს, კულტმსახურება და სულიერი პლანი, ხო? მეცნიერება შრალია და ცალკე მითი ამ ყველაფრის ერთიანობაა. მიც აქვს ეტიოლოგიური ფუნქცია, ანუ გენეზის ადგენს ყველაფრის. მიდრეკილია რომ გენეზისი ეძებოს ყველაფერში. აქედან ამოდის ყველა მისი ცოდნა, ხო? ანუ მეცნიერების საბაზისო უნარები აქ წარმოიშვა ზუსტად მითში. ფილოსოფიური დამოკიდებულება სამყაროსადმი, სტრუქტურები, ფიზიკა აქედან წამოვიდა, ალქიმიიდან ქიმია და მითი ამას აქტიურებს მუდმივად. შენ როგორ უყურებ ამას? ეხლა შეიძლება კონკრეტულად ანუ შენი მეცნიერული კუთხიდან, ან მეცნიერული კუთხიდან ეს ამ კითხვაზე შეიძლება პასუხი არ იყოს, მაგრამ ეზოთერული და კულტურული ცოდნიდან შეიძლება იყოს. ანუ რამდენი სახის მითი არსებობს? ანუ ზოგადად აი რამდენი მოდელი არსებობს რაღაც გათამაშების მატერიაში, რაიმე სცენარის ან ასე შემდეგ, ან რაღაც ხტომილების. ჯერ მაგ კითხვას დაგისვავ, სულ იმიტომ იმიტომ მაინტერესებს, რომ მაინტერესებს რამდენი პროგრამა არის ჩამოშვებული დედამიწაზე, რაც მერე სხვადასხვა კუთხით გათამაშდება, სხვადასხვა ფორმით, ესე ვთქვათ, რა, სხვადასხვა სახეს მიიღებს. ფენომენების არქეტიპს ვეძახი მაგას. ხო, აი რამდენი ფენომენების არქეტიპი არსებობს, რომელიც წამყვანი არის, ხო? პირველ რიგში ვიტყვი, რომ აი ეს რამდენიმე ფუნდამენტურია, მაგრამ თითოეული ყველა ემსახურება აი იმ 7 პირობითად 7 პრინციპის მინუს პლუს, მაგრამ 7-ია რეალურად ყველა ეს მთავარი მითები მიმართულია, რომ ემსახუროს იმ 7 სამყაროს 7 პრინციპს, რაც არის ჰერმეტიზმში რა. კი, პოლარულობა, რიტმულობა, სქესის სპეციფიკა, ხო? ნუ უმაღლესი გონი მთავარი მითები ეს არის ზუსტად. ანუ სამი მთავარი მითი არსებობს, სამი მთავარი პროგრამა. შესაქმის მითი, შექმნის მითი, რომელიც მეორდება ყველა ჩვენ ვქვათ self-made რაც არის, ხო? სამყარო დაიწყო ღვთაებრივი self-made-ით. ღმერთმა დაიწყო საკუთარი თავის შექმნით, სამყარო შექმნით კი არ დაწყებულა. უხილავი არსებობიდან როგორ გადმოვიდა ხილულ არსებობაში. გამოვლენაში, თორე ეს მუდმივად მყოფი აბსოლუტუმი, ხო? და ეს არის, ანუ შესაქმეს როცა ვამბობ, უკვე ჩაშლახდება რა. კიდე რაღაც ახლო მითები, თვით შესაქმე და სამყაროს შესაქმე. ეს გადმოდის უკვე ჩვენი მთავარი პროგრამა, ჩვენი უმთავრესი პროგრამა. ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენი ცხოვრების მთავარი გმირი. პირველ კითხვას ამას ვუსვამ ჩემთან მოსულს, რომ ეს არქეტიპული გმირის მოგზაურობა იწყება მთავარი პერსონაჟი, მთავარი გმირი. ხარ შენი ცხოვრების მთავარი გმირი. თუ შენ სცენარში სხვა არის მთავარი გმირი. ეგ არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი. მთავარი პროგრამა ეგ არის შესაქმე. როგორ ქმნი შენს რეალობას, შენს გარშემო, თუ ამას შენ ქმნი.